გამოგონება გაქვთ და მოკლედ რომ გაგვაცნოთ თითოული მათგანი, კარგი იქნებოდა. ამჯერად გვაქვს 5 გამოგონება სულ. ეს პირველი, რომელსაც ახლა ვისაუბრებთ, თამარი და სამაჯური, მეორე უკვე ჰელმეტი, მესამე კეპი, ეს იქნება თერმოელექტროგენერატორებიდან შემდგარი ჰელმეტი და კეპი. აი რა რა მოიცავს ჰელმეტი და კეპი? ნო, რა რა არის, რა რა პლუსები აქვს კეპს? ანუ ადამიანის თავის გამოიმუშავებს ელექტროენერგიას და შემდეგ საჭიროების შემთხვევაში გაგრძელებასაც ახდენს თავის ზოგი, რა თქმა უნდა, სხვა ისეთ არის, რომ ადამიანს რომელიმე თქვა დაზიანება მოუხდეს პირიქით, აგრეს იმ დონეზე, რომ თავი არ გაუფლიანდეს და არ შეიქმნას დისკომფორტი. და ბოლო გამოგონება, რომელზეც ახლა ვმუშაობ, არის ფანჯრის ჩარჩო, რომელიც ჩაგედება ბინებში და ზამთრის განმავლობაში ტემპერატურა ცხოვრების შემდეგ გამომუშავებს ელექტროენერგიას. როდის იქნება შესაძლებელი იმ ნივთების ყიდვა და ყოველდღურად მოხმარება, რომელიც თქვენ გამოიგონეთ, როგორც ის ძალიან ის, აი ყველა ალბათ ყველა ადამიანს, ვისაც შეხება აქვს ტელეფონებთან, პლანშეტებთან და შემდეგ, ალბათ თქვენ გამოგონების გამოსვლას ყოველდღიურობაში ძალიან ელოდება და მეც მათ შორის და ბესიც, იმიტომ რომ აქტიურად ვართ გაჯეტების მომხმარებლები. სათავშორის ამ მომენტში ვამუშავებთ ამ პროექტებს, ზოგადად გამოგონებელთა კონკურსებისთვის და როგორც დავამუშავეთ, მაშინვე ფიქრობთ უკვე ამის კარგ გამოგონებაში, ფიქრობთ გამოუშვით უკვე გაყიდვაში და გამოუშვით ისე, რომ მაქსიმალურად დიდი კომფორტ მოუტანოთ მოხმარებლებს და არ იყოს უბრალოდ პროტოტიპი, რომელიც შეიძლება ნებისმიერ დროს გაფრთხილოს. აი როგორც ვთქვი, ინტერესი დიდია სხვადასხვა კომპანიების მხრიდან, უცხოეთიდანაც, რომ აი თქვათ პატენტზე რაღაც თქვენთან მუშაობენ, იყო შემოთავაზებები? ფაშორს იყო შემოთავაზება ამ ჰელმეტის პროექტზე, რომელზეც მუშაობთ ალბათ 2 თვის წინ და ახლა ისევ აგრძელებთ მუშაობას. იყო ესეთ თქვენთან შემოთავაზება, რომ მათთვის მიგვიყიდეთ და იდეა, მაგრამ არ დავთანხმდით, იმიტომ რომ მაინც არის ისეთ მოწყობილობა, რომელიც შესაძლებელია ჯარის ფრიალს გამოყენება დიდხნს და მაინც არ გინდოდა და სხვა ქვეყნის სამხედრო ძალების გაგზავნება. ასე რომ ამ დაფზე თავი შევიტავა. და კიდევ ერთი კითხვა მინდა დააგისვათ, რატომ აკეთებთ აქცენტს აი ენერგოეფექტურობაზე, ენერგიის დაზოგვაზე? ძირითადად როგორც გადაგაცვეთინეთ. ხო, ამ მიმართულებით მუშაობთ. დიახ, რადგან დღესდღეობით ყველაზე მნიშვნელოვანი ელექტროენერგია, რადგან ძირითადად მოსახლეობის 99% იყენებს ელექტროენერგიას ყოველდღურად, მათ ჭირდებათ დენი, რომ დაწერონ მობილურები, დაწერონ თავიანთი ლეპტოპები, ამჟამად კომპიუტერები და ასე შემდეგ. სპარშერს ახლა გამგონებს გარდა სხვა პროექტებს მუშაობ. აი მე დამირიან მუშაობ საერთო პროექტზე, რასაც ვთქვი ახალგაზრდა მეცნიერთა კლუბი და სპარშერს მინდა სიტუაციით ვისარგებლოთ და ყველა მცნელი ვის მეს და ვის დაინტერესებულია, მოვიწიოთ 20 აპრილს 2 საათი ტექნოპარკში ჩვენი ახალგაზრდა მეცნიერთა კლუბის ახალი პროექტის აღმოაჩინე ქართულის პრეზენტაციაზე. როგორც ვიცით, ერთ-ერთი მსოფლიოში ერთ-ერთი საუკეთესო ადგილიდან ოქსფორდიდან გაქვთ მიღებული მოწვევა და საინტერესო როდის მიდიხარ და ზოგადად რა მიმართულებით უნდა განავითაროთ ოქსფორდში თქვენი შესაძლებლობები? ოქსფორდიდან მივიღეთ მიწვევა ერთპირიანი საზაფხულო სკოლიდან, სადაც ჩვენ ერთ კურსის განმავლობაში შევისწავლეთ კომპიუტერულ მეცნიერებას და ტექნოლოგიებს, რის შემდეგაც დაგვირდება უკვე ოფიციალური სერტიფიკატები და დაი ბოლოს დიდი გამოცდილება. დიახ, დიახ. ოქსფორდში მივდა ყოველ მეორე დღეს არ არის შესაძლებელი. მიყურებით მოძრაობას და მოდი უკვე დიდი მიწევა. რა თქმა უნდა. აი, შენ ახსენებ პროექტი აღმოაჩინე ქართულად, რას ნიშნავს და რა სამსახურება, უფრო დეტალურად და ვსვლავთ რო გითხრა. აღმოაჩინე ქართულად არის პროექტი, რომელიც მიემყარება ცოტა ხმამა შეიძლება შეგეძლოთ, მაგრამ ჩვენ აი ახალგაზრდებს ვინც დაინტერესებულია სათავე ტექნოლოგიებში, განვითარებაში, გამოგონებებს და ასე შემდეგ. ეს იქნება საიტი, სადაც იქნება განსხვავებული სხვადასხვა მეცნიერული ტიპის მასტერკლასები, იდეები, ვთქვათ, მეცნიერული ფიქრები და ინოვაციური მოსაზრებები. რაც მიიხმარება ახალგაზრდებს, რომ გამოიგონონ თავის პოტენციალი და ის რესურსი, რასაც ტექნოპარკთან ფაბულობენ. ძალიან დიდი მადლობა, ბიჭებო, წარმატებებს გისურვებთ და რა ვიცი, ჩვენგან
მაგათ ველოდებით ხარდაჭერა ყოველთვის გეკნებათ გაშუქების კუთხით ყოველ შემთხვევაში ველოდებით თქვენს დიდ წარმატებებს საერთაშორისო მასშტაბით და საერთაშორისო არენაზე შეგახსენებთ მაყურებლებს რომ 15 წლის გიორგი შელეგერა 16 წლის ამიან აფციაური საუბრობდნენ ჩვენს ეთერში ესეთ ინოვაციურ რაღაცებზე რაც მოვისმინეთ დიდი მადლობა მათ რომ იყვნენ ჩვენთან